უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების შერჩევა, გასაუბრების პროცესი და პოლიტიკური შეფასებები. დაკავება ნარკოდანაშაულისთვის შინაგან საქმეთა სამინისტრომ 6 პირი აიყვანა. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 12 საათზე ახალ ამბებს მე ლიზა ციკლაური გაგაცნობთ. გასაუბრება უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის მსურველებთან იუსტიციის უმაღლეს საბჭოში დილიდან ქეთევან მესხიშვილს უსმენენის სააპელაციო სასამართლოს მოსამართლეა. დღეს გასაუბრების ეტაპს კიდევ ერთი კანდიდატი გაივლის. ნათია ქენქაძე ჩაგურთება ახლა პირდაპირ ეთერში. ნათია, გისმენთ, დამატებით ინფორმაციას ველოდებით. ხამწუთებში მიმდინარეობს გასაუბრება უკვე 29 კანდიდატთან. სხდომის დასაწყისში დიმიტრი გვრიტიშვილმა საბჭოს ერთ-ერთმა წევრმა, რომელიც ამ სხდომებს თავმჯდომარეობს, გამოთქვა ინიციატივა ხომ არ გადადონ ეს პროცესი სექტემბრისთვის და ამ ეტაპზე კანდიდატებთან გასაუბრება შეჩერდეს, თუმცა წევრთა უმრავლესობა დაეთანხმა ამ ინიციატივას და გადაწყდა, რომ გასაუბრებები გაგრძელდება ისევ იმ რეჟიმში, რაც ხდება ორშაბათიდან, ანუ დღეში ორ კანდიდატს შეხვდება იუსტიციის უმაღლესი საბჭო. საბჭოს არამოსამართლე წევრი ანა დოლიძე კი მიიჩნევს, რომ ეს გადაწყვეტილება უკავშირდება საპარლამენტო უმრავლესობის მოთხოვნას. მისი თქმით, უმრავლესობას არ აწყობს, რომ ამ მომდევნო თვეში, ანუ აგვისტოში უკვე შევიდეს მოსამართლეების სია განსახილველად პარლამენტში და სწორედ ამიტომ გადაწყვეტა საბჭომაც, რომ ეს პროცესი რაც შეიძლება გააჭიანუროს და ორშაბათიდან ხდება უკვე ორ კანდიდატთან გასაუბრება, მაშინ როდესაც თავდაპირველად 5 კანდიდატთან შეხვედრა იყო დაგეგმილი, შემდეგ კი უკვე დამტკიცდა რეჟიმი, რომლის მიხედვითაც დღეში 3 კანდიდატს ესაუბრებოდა იუსტიციის უმაღლესი საბჭო. ამ წუთებში საბჭოს წევრები კითხვებს უსვამენ ქეთევან მესხიშვილს, როგორც აღნიშნეთ, ის არის სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარე. მან ისაუბრა თავის მოტივაციაზე, რატომ სურს უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობა და ასევე მან ისაუბრა გამოწვევებზე. კანდიდატი მიიჩნევს, რომ ამ ეტაპზე სასამართლო სისტემაში მთავარი გამოწვევა არის მოსამართლეების დამოუკიდებლობა. ევროკავშირის წევრები გავხდებით იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ მოსამართლეები ვიქნებით ძალიან დამოუკიდებლები და ძალიან სამართლიანები. ჩემი დამოუკიდებლობა და ჩემი სამართლიანობა არის ჩემი და თქვენი შვილების მომავალი. როდესაც დავინიშნე, ზუსტად ვიცოდი, რომ მიუკერძოებელი ვიქნებოდი და დამოუკიდებელი, იმიტომ რომ ეს ხასიათია. თავისუფლება არის ჩემთვის ღირებულება და არ მიყვარს, როდესაც ამ ღირებულებას ეხებიან. როდესაც საქართველოს პარლამენტი მოწადინებული იყო, რომ ეს სია განეხილა აგვისტოში, ჩქარ-ჩქარა შრომის კანონმდებლობის და ქალთა უფლებების დარღვევით იხილავდა რამდენიმე კანდიდატს ყოველ დღე იუსტიციის საბჭო. როდესაც ესეთი პოლიტიკური გაკვეთა აღარ არსებობს, ანუ არსებობს ვარაუდი, რომ საქართველოს პარლამენტი არ შეიკრიბება აგვისტოში, იუსტიციის საბჭო გადავიდა მუშაობის ნორმალურ რეჟიმზე. თუნდაც ის ფაქტი, რომ იუსტიციის საბჭო გასაუბრების გრაფიკთან დაკავშირებითაც არ იღებს დამოუკიდებელ გადაწყვეტილებას, მიუთითებს, რომ ეს ადამიანები, რომლებიც ხედან აქ, მოსამართლეთა უმრავლესობა ასრულებს მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკურ დაკვეთას. სააპელაციო სასამართლოს მოსამართლის ქეთევან მესხიშვილის შემდეგ საბჭოს წევრთა კითხვებს უპასუხებს მეორე კანდიდატი ლევან მესხორაძე, იურისტი, რომელიც 2008-16 წლებში ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოში საქართველოს წარმომადგენელი იყო. მადლობა ნათია ქენქაძე იყო პირდაპირ ეთერში. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა შერჩევის პროცედურებთან დაკავშირებით ევროკავშირის წარმომადგენლებს შეხვდა პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე. აუდიენცია დახურულ კარს მიღმა გაიმართა. ანდრე ოხანაშვილის ინფორმაციით, ევროკავშირის წარმომადგენლებისგან მოისმინა ხედვა და რჩევა საკანონმდებლო ორგანოში, როგორ უნდა წარიმართოს უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა შერჩევის პროცესი. მისი თქმით, პარლამენტში პროცესი გამჭვირვალე უნდა იყოს და ყველა კრიტიკული შეკითხვა უნდა დაისვას. საკანონმდებლო ორგანოში უზენაესი საბჭოს მოსამართლეთა 20 კაციან სიას საშემოდგომო სესიაზე ელოდგებიან. სია პარლამენტს იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ უნდა წარუდგინოს. საინტერესო იყო ჩემთვის, ვინაიდან ეს შეხვედრა ჩემი ინიციატივით შედგა, მათი პოზიცია უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების შერჩევის პროცესთან დაკავშირებით, თუ როგორ ხედავენ ისინი პროცესს იურიდიულ საკითხთა კომიტეტში და რა შემოთავაზებები და რჩევები ექნებოდათ მათ ამ პროცესისთვის, ვინაიდან მართველი გუნდი და ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ პროცესი იყოს მაქსიმალურად ღია, მაქსიმალურად გამჭვირვალე და იყოს მათ შორის კრიტიკული.
ჩვენი ამოცანა საზოგადოებას ჰქონდეს ნდობა ამ პროცესისადმი. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შერჩევის პროცესს ეხმაურება იურისტი კახა კოჟორიძე. მისი თქმით, რამდენიმე ღირსეული კანდიდატი რეალურად არის, თუმცა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ეს შემადგენლობა ვერ შეძლებს ობიექტური სიის ფორმირებას. კოჟორიძემ საბჭოს წევრების პოლიტიკურ მოტივებზე ისაუბრა. საბჭოს ამ შემადგენლობას არ შესწევს უნარი, რომ აი ამ უმნიშვნელოვანეს სახელმწიფოებრივ ამოცანას, რომ უზენაეს სასამართლოში იყვნენ ღირსეული და კვალიფიციური ადამიანები გაართვას თავი. ამ საბჭომ მისი არსებობის და ასევე მისი წინა შემადგენლობების არსებობის დაახლოებით 15 წლიან მანძილზე დაადასტურა, რომ მსგავსი ამოცანების თავის გართმების უნარი არ აქვს ამ საბჭოს, იმიტომ რომ ისინი მოქმედებენ პოლიტიკური მოტივაციით, კლანური მოტივაციით. მაშველებმა ფშაველი აბანო უმალოს უღელტეხილზე ავარიის შედეგად გარდაცვლილი მე-7 მამაკაცის ცხედარით იპოვეს. სამაშველო ოპერაცია დასრულებულია. ხეობაში ამ დრომდე მობილიზებული იყო საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის, კახეთის სამმართველოს და მთავარი სამმართველოს განსაკუთრებულ სიტუაციებზე სწრაფი რეაგირების სამაშველო ჯგუფები. ავტოსაგზაო შემთხვევა 27 ივლისს მოხდა. ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 276 მუხლით არის დაწყებული. ბათუმში სანაპიროზე 3 ახალგაზრდა დაჭრეს. შემთხვევა გვიან ღამით მოხდა. ახალგაზრდები ბათუმის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადამ რეფერალურ საავადმყოფოში გადაიყვანა. სამივე ახალგაზრდას ფეხის, ხელის და სხეულის სხვადასხვა ადგილებში ჭრილობები აღენიშნებათ. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 117 მუხლით მიმდინარეობს. ნარკოდანაშაულისთვის 6 პირი დააკავა შინაგან საქმეთა სამინისტრომ. საგამოძიებო უწყების ინფორმაციით 4 მსხვილი ნარკორეალიზატორია. ჩხრეკის შედეგად დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება ჰეროინია ამოღებული. ვაკო ორმოცაძეს ჩავთავთ ახლა პირდაპირ ეთერში. ვაკო, უფრო დეტალურად რომ მოგვიყვეთ, რა განცხადება გაკეთა შინაგან საქმეთა სამინისტროში? შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ფონიჭალაში და ასევე მარნეულის რაიონში სულ 4 პირი დააკავეს და გამოძიება მათ სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალებების სისტემურად გასაღებას ედავება. 4-ვე მათგანი სახლის ჩხრეკვის შემდეგ საგამოძიებო უწყების თანამშრომლებმა ნივთმტკიცებად სწორედ სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალებები ამოიღეს და ასევე ნივთმტკიცებად საქმეს დართული აქვს ფარული ვიდეო აუდიო ჩანაწერები. კიდევ 1 პირი დააკავეს ფონიჭალაში, რომელიც არის წარსულში ქურდობისთვის ნასამართლები და გამოძიება ამ პირს ედავება დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების შეძენა შენახვას. რაც შეეხება მე-6 პირს, ის თბილისის საერთაშორისო აეროპორტში აიყვანეს და არის აფრიკის მოქალაქე და მას საქართველოს საზღვარზე 20 კილოგრამი მარიხუანა შემოჰქონდა. სოფელ ფონიჭალასა და მარნეულის რაიონში კომპლექსურად ჩატარებული ფართომასშტაბიანი ღონისძიებების შედეგად მოსამართლის განჩინების საფუძველზე 4 მსხვილი ნარკორეალიზატორი დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ აღნიშნული პირები სხვადასხვა სახის ნარკოტიკულ საშუალებას სისტემატურად ასაღებდნენ. ასევე ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტის მიერ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონოდ შეძენა შენახვისთვის ფონიჭალაში დაკავებულია წარსულში ქურდობისთვის ნასამართლები პირი, რომლის პირადი და საცხოვრებელი ბინის ჩხრეკისას ნივთმტკიცება დამოღებულია 4 კილოგრამამდე ნარკოტიკული ნივთიერება ჰეროინი. მიმდინარე წლის 27 ივლისს სამართალდამცველებმა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში 1978 წელს დაბადებული სამხრეთ აფრიკის მოქალაქე დააკავეს, რომელიც განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების საქართველოში შემოტანას ცდილობდა. პოლიცია მისი პირადი ჩხრეკისას 20 კილოგრამი მარიხუანა ნივთმტკიცება დამოიღო. ფონიჭალაში დაკავებულ 5 პირს ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 8-დან 20 წლამდიან უადო თავისუფლების აღკვეთა ითვალისწინებს მათი ბრალი, რაც შეეხება აფრიკის მოქალაქეს, მისი ბრალი დამტკიცების შემთხვევაში 15-დან 20 წლამდე ვადით თავისუფლების ან 15-დან 20 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.
მადლობა ვაკო, შინაგან საქმეთა სამინისტროში გამართული ბრიფინგის დეტალები გაგვეცნო ვაკო ორმოცაძე. სუსმა $300 ოდენობით ქრთამის მიცემის ბრალდებით მოქალაქე დააკავა. გამოძიებამ დაადგინა, რომ აღნიშნულმა პირმა საცხოვრებელი ბინიდან მობინადრეთა გამოსახლების პროცესის დაჩქარების სანაცვლოდ აღსრულების ეროვნული ბიუროს აღსრულების პოლიციის ოფიცერს ქრთამის სახით $500 შესთავაზა, ხოლო წინასწარ $300 გამოართვა. სასჯელი ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 4-დან 7 წლამდე ვადით. ქრთამის მიცემის ფაქტზე საქართველოს მოქალაქე დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ აღნიშნულმა პირმა საცხოვრებელი ბინიდან მობინადრეთა გამოსახლების პროცესის დაჩქარების სანაცვლოდ აღსრულების ეროვნული ბიუროს აღსრულების პოლიციის ოფიცერს ქრთამის სახით $500 შესთავაზა, ხოლო $300 წინასწარ გადასცა. თბილისის მერია 101 ერთეული ახალი ავტობუსის შეძენაზე ტენდერს გამოაცხადებს. კახაკალაძის თქმით, დედაქალაქის მთავრობის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი სატრანსპორტო პოლიტიკა, რომლის ფარგლებშიც ხორციელდება როგორც მეტროს ვაგონების განახლება, ასევე ტაქსების რეფორმა. მარიამ სეთურიძე ესწრებოდა აღნიშნულ სხდომას, რომელიც ახლა დეტალებს მოგვიყვება. მარიამ, უფრო კონკრეტულად რომ მოგვიყვე დედაქალაქის მერის დღევანდელი განცხადებების შესახებ. თბილისის მთავრობის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი არის სატრანსპორტო პოლიტიკა. სწორედ ამ განცხადებით დაიწყო დედაქალაქის მთავრობის სხდომა კახაკალაძემ. თბილისის მერის თქმით, ამ მიმართულებით მერია რამდენიმე მნიშვნელოვან რეფორმას ახორციელებს. კახაკალაძემ ისაუბრა ახალი ავტობუსების დედაქალაქში შემოყვანასთან დაკავშირებით და განმარტა ისიც, რომ წლის ბოლომდე სტამბულიდან ისუზუს ფირმის 220 ახალი ავტობუსი შემოვა დედაქალაქში. გარდა ამისა, კახაკალაძის თქმით, უახლოეს პერიოდში გამოცხადდება ტენდერი 12 მეტრიანი ავტობუსების შეძენასთან დაკავშირებით და დაგეგმილია ასევე 110 ახალი ავტობუსის შემოყვანა. გარდა ამისა, მერია ასევე შეეხო მეტროს რეაბილიტაციასაც. მისი თქმით, ჯერ კიდევ წინა საარჩევნო პერიოდში მან ხალხს დაპირება მისცა იმასთან დაკავშირებით, რომ მეტროს შემადგენლობა იქნებოდა რეაბილიტირებული. შესაბამისად, 12 შემადგენლობიდან კახაკალაძის თქმით 8 უკვე რეაბილიტირდა, 4 კი წლის ბოლომდე იქნება დასრულებული. უახლოეს დღეებში ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი გამოაცხადებს ახალ ტენდერს ავტობუსების შესყიდვაზე. ეს იქნება Euro 6 სტანდარტის გაზზე მომუშავე 12 მეტრიანი ავტობუსები 110 ერთეული. 110 ერთეული ახალ ავტობუსზე ვაცხადებთ დამატებით შესყიდვას. ეს ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ ჩვენ გვინდა საზოგადოებრივი ტრანსპორტი მთლიანად იყოს მოწესრიგებული და ეს ყვითელი ავტობუსები, რომელიც სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს გამონაბოლქვის თვალსაზრისით, სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს კომფორტულობის თვალსაზრისით, რა თქმა უნდა იყოს ჩანაცვლებული. განვაცხადე, რომ მეტროს ვაგონების რეაბილიტაცია და ჩანაცვლება მოხდებოდა, 12 შემადგენლობაზე იყო საუბარი, 12-დან 8 უკვე ხაზზე არის გაშვებული 8 შემადგენლობა, რეაბილიტირებული, განახლებული ვაგონები, 4-იც დაახლოებით წლის ბოლოსთვის უკვე დაიწყებს მომსახურებას თბილისის მოსახლეობისთვის. ხვალიდან დედაქალაქში საპილოტო პროგრამის ფარგლებში ზონალური პარკირება ამოქმედდება. დედაქალაქის მერის თქმით, თავდაპირველად ისინი კოტე-აფხაზის და აბანოთუბნის ტერიტორიაზე დაიწყება აღნიშნული პროექტის განხორციელება. თბილისის მერის თქმით, ამ პროექტის ფარგლებში ასევე მიმდებარე ქუჩებზე განთავსებულია სპეციალური საინფორმაციო ჯიხურები, რომლის საშუალებითაც ნებისმიერი სახის ინფორმაციის მიღება შეეძლებათ მოქალაქეებს. გარდა ამისა, დღევანდელ მთავრობის სხდომაზე კახაკალაძემ მოსახლეობას იმ აპლიკაციის შესახებაც უამბო, რომლის საშუალებითაც მძღოლები შეძლებენ საკუთარი პარკირების საფასურის გადახდას. გვაქვს კონკრეტული ქუჩები, ეს არის კოტე-აფხაზის ქუჩა და მიმდებარე ქუჩები, სადაც საპილოტოდ განვახორციელებთ ამ პროექტს. საპილოტო პროექტი იწყება ხვალიდან, როგორც გითხარით, და ამას ახორციელებს თბილისის სატრანსპორტო კომპანია. ხვალიდან იქ სატრანსპორტო კომპანიის თანამშრომლები იდგებიან და დააკვალიანებენ და დაეხმარებიან მძღოლებს თუ როგორ მუშაობს და როგორ ფუნქციონირებს ეს სისტემა და როგორ უნდა მოხდეს ისარგებლონ ფასიანი გადახდა, როგორ უნდა განახორციელონ. ასევე დახმარებას მიიღებენ მძღოლები არა მხოლოდ საპარკინგო სივრცეებში, არამედ სწრაფი გადახდის აპარატებთანაც. გარდა ამისა, მინდა შევახსენო მოსახლეობას, რომ უკვე შესაძლებელია ჩამოტვირთოთ სპეციალური აპლიკაცია, ყველა smartphone-ისთვის არის ეს აპლიკაცია და შესაძლებელია ასევე ამ აპლიკაციის საშუალებით
მოხდეს გადახდა. ძალიან მარტივი აპლიკაცია არის. აი მე მაგ აქ ეხლა გახსნილი არის, სადაც მაგალითად რუკა არის წარმოდგენილი, სადაც მითითებული არის ეს ზონალური საათობრივი საპარკინგე ადგილები და როდესაც შეხვალთ აპლიკაციაში ნახავთ თვითონ გადახდის მეთოდოლოგიაც არის ძალიან მარტივი. თბილისის მერია ლისის ტბიდან ჩამოსასვლელი ახალი გზის მშენებლობას იწყებს, რომელიც მარშალ-გელოვანის გამზის დაუკავშირდება. აღნიშნული სამუშაოები კახაკალაძის თქმით 7 თვის განმავლობაში გაგრძელდება და დაახლოებით მასზე 14 მილიონი ლარი დაიხარჯება. მადლობა მარიამ სეთურიძე იყო პირდაპირ ეთერში, მან კახაკალაძის განცხადებები და დაანონსებული სიახლეები გაგვაცნა. მამაკაცი, რომელიც ზუგდიდში ნაშალი მიწის ქვეშ მოჰყვა, გარდაცვლილი იპოვეს. 13 საათიანი სამძებრო სამაშველო სამუშაოები უკვე დასრულდა. 72 წლის მამაკაცი გუშინ არტეზიული ჭის-წმენდის დროს მიწის და თიხის ნაშალის ქვეშ დაახლოებით 9 მეტრის სიღრმეში მიწის ქვეშ მოჰყვა. ცხედარი ქუთაისის სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროშია გადასვენებული. 13 საათი, მე 14 საათია დაწყებული. სამაშველო სამსახური რომ მუშაობ. ვიწრო იყო და სულ თავიდან ამოთხარეს ყველაფერი, დაწყებიდან თავიდან ამოთხარეს ყველაფერი და მივიდნენ ბოლომდე. შავი და ამოსაწმინდა დრო ამოწმინდა იქანე გაუცურდა ის ქვაბია თუ რა ქვია იმას გვიმი გაუცურდა და გატყდა ოზევიდან და თავში დაეცა და მე იშლებ ჩამონაშალი მიწა დააცურდა თავზე. თბილისში ერთ-ერთი მშენებარე ობიექტის შემოწმებისას მშენებლობაზე არასრულწლოვნის სავარაუდო დასაქმების ფაქტი დაფიქსირდა. მონიტორინგის ჯგუფმა გამოავლინა აღნიშნული შრომის პირობების ინსპექტორების დეპარტამენტის ცნობით საქმეზე მოკვლევა დაიწყო. სამშენებლო სამუშაოები კი ამ ობიექტზე, რომელიც ბელიაშვილის 22 ნომერში მდებარეობს, უკვე შეჩერდა. შრომის კოდექსით და შრომის უსაფრთხოების ორგანული კანონით საფრთხის შემცველ ობიექტებზე არასრულწლოვნის დასაქმება აკრძალულია. არ მუშაობდა პირველად ვნახე დღეს. მე პირადად დავინახე. პირადად ვერაფრით ვერ დავადასტურებ, იმიტომ არც მომიყვანია, არ შევსწრებია, როგორ მოვიდა, არ ვიცი, მაგრამ არიან თვითმხილელები, ალბათ ისინი დაუდასტურებენ. ერთ-ერთი ასეთი შემოწმების დროს აღმოვაჩინეთ 16 წლის მოზარდი მშენებლობაზე და რეაგირება ჩვენი მხრიდან მოხდა მყისიერი, შეჩერებულია სამუშაო ადგილზე ნებისმიერი ტიპის შრომითი აქტივობა, გამოძიება დაწყებულია. Online კაზინო Evolution Gaming-ის 400-მდე თანამშრომელია გაფიცული. ისინი ხელფასების მატებას და ასევე უკანონოდ გათავისუფლებული თანამშრომლების სამსახურში აღდგენას ითხოვენ. ადგილზე იმყოფებოდნენ პროფკავშირების წარმომადგენლები, პროტესტი კომპანიის შენობის წინ მიმდინარეობდა, აქცია დღეს 3 საათზეც განახლდება. გვინდა რომ ბავშვებს ხელფასები გაეზარდოთ უშუალოდ. კომპანიის მოგება არის ძალიან დიდი, მილიონობით ევრო. და ამ ბავშვებს უხდიან 304 ლარს. პროტესტის შემდეგ ჩვენ ყველა გაგვანთავისუფლეს. აბსოლუტურად სამართლიანი მოთხოვნა დააყენეს და ამ მოთხოვნაზე ადმინისტრაციის პასუხი იყო შუა საუკუნეობრივი ქვისხანის და ესენი გაუშვეს სამსახურიდან. არ არის მოწოდებული სწორი ინფორმაცია ამ მომენტისთვის კომპანიის მხრიდან არ მიღებულა რაიმე გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით. ჩვენ ღია ვართ კონსტრუქციული დიალოგისათვის და ჩვენ დიდი იმედებს ვიტოვებთ იმისათვის, რომ ის ღია საკითხები, რომელიც არსებობს კომპანიასა და ამ გარკვეულ ნაწილის თანამშრომლებთან, ეს საკითხების ღია საკითხები გადაწყდება ცივილური გზით. საჩხერეში მეტადონის ჩანაცვლების თერაპიის კაბინეტი გაიხსნა. ფსიქიკური ჯანმრთელობის და ნარკომანიის პრევენციის ცენტრი წლებიანი ჩანაცვლებითი თერაპიის პროგრამას ახორციელებს, რაც ითვალისწინებს წამალდამოკიდებული პაციენტების მკურნალობის განსხვავებულ მეთოდს. ცენტრს მთელი ქვეყნის მასშტაბით ჩანაცვლებითი თერაპიის 19 განყოფილება, მათ შორის 2 პენიტენციალური დაწესებულებაში და 2 კი ცალკე დამოუკიდებელ კაბინეტად ფუნქციონირებს. ორი 2019 წლის ივნისში საქართველოს ეკონომიკა 5%-ით გაიზარდა. საშუალო ზრდამ კი წლის პირველი 6 თვის მანძილზე 4.9% შეადგინა. ეს საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ეკონომიკური ზრდის შეფასებაა. თოდრაძის თქმით, რამდენიმე თვიანი კლების შემდეგ ზრდის ტენდენცია ფიქსირდება მშენებლობის სექტორშიაც სამშენებლო საქმიანობის გააქტიურებას უკავშირდება. ვაჭრობის სფეროში ზრდაზე დადებითად იმოქმედა ტურისტების მატებამ. სახსტატის მონაცემებით წინა წელთან შედარებით საქართველოს
საქართველოში 472,000-ზე მეტი ტურისტული ვიზიტი განხორციელდა, რაც 18%-ით აღემატება წინა წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელს. და შეინიშნებოდა პრაქტიკულად ყველა სექტორში გარდა საფინანსო საქმიანობისა განსაკუთრებით ეს შეიძლება ითქვას მრეწველობის, ტრანსპორტის, სასტუმროებისა და რესტორნების, უძრავი ქონებით ოპერაციების და მოხმარებლისთვის მომსახურების გაწევის სექტორებზე დადებითად იმოქმედა ტურისტების რაოდენობის მატება. აღსანიშნავია, რომ ჯერ კიდევ 2019 წლის ივნისში ქვეყანაში დაფიქსირდა 472,000-ზე მეტი ტურისტული ვიზიტი. კოლხეთის ეროვნულ პარკში მასშტაბური ეკოტურისტული ინფრასტრუქტურა მოეწყობა. პროექტის მიზანია კოლხეთის ეროვნული პარკის ჭურვის შესასვლელის განვითარება, შესაბამისი ინფრასტრუქტურის შექმნისა და სერვისების დანერგვის მეშვეობით. პროექტის მიზანია ხელი შეუწყოს რეგიონში დამატებითი ეკოტურიზმის შექმნას და ტურისტული ნაკადის მოზიდვას. მემორანდუმის ფარგლებში დაგეგმილი აქტივობები 2020 წლის დეკემბერში დასრულდება. დაცული ტერიტორიების სააგენტო განაგრძობს ეკოტურისტული ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია, განვითარება და ახალი ინფრასტრუქტურის მოწყობას. დღეს ხელი მოვაწერეთ ურთიერთშეთანხმების მემორანდუმს ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერიასთან, ასევე USAID-ის პროექტისთან. ამ მემორანდუმის ფარგლებში დაიწყება ახალი ინფრასტრუქტურის მოწყობა, რომელიც ხელი შეუწყობს დამატებითი ტურისტების მოზიდვას. ეკოტურისტული ობიექტის განვითარებისთვის მასშტაბური პროექტია მიმდინარეობს წალკაში, ქვემო ქართლის სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციაში, დაშბაშის კანიონზე, ებრაული ინვესტიციის ფარგლებში განსახორციელებელ მრავალმილიონიან პროექტთან დაკავშირებით იმსჯელეს, რომლის ფარგლებშიც ადგილზე 240 მეტრიანი შუშის ხიდი, ასევე ზიპლაინი, სასტუმრო, საკვები ობიექტი, მუსიკალური სივრცე და ავტოსადგომი უნდა მოეწყოს. სამუშაო შეხვედრის ფარგლებში სახელმწიფო და კერძო სექტორის წარმომადგენლებმა რეგიონში ტურიზმის სხვადასხვა სახეობის განვითარებისა და ურთიერთთანამშრომლობის პერსპექტივებიც განიხილეს. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის ირგვლივ შედგა ებრაელი ინვესტორთან შეხვედრა, რაც უკავშირდება წალკის მუნიციპალიტეტში დაშბაშის კანიონზე განსახორციელებელ საკმაოდ ამბიციურ პროექტს. ჩვენ დავსახეთ თანამშრომლობის გზები, არის ბევრი საჭიროება ურთიერთთანამშრომლობის გარკვეულად სახელმწიფოს მიერ ინფრასტრუქტურული პროექტებით მხარდაჭერის. მანდატური სამსახური სასკოლო მედიაციის თემაზე ცნობილ ევროპელ ექსპერტებთან იწყებს თანამშრომლობას. სამუშაო შეხვედრას უცხოელი სპეციალისტები ესწრებიან. მიზანია სასკოლო მედიაციის საუკეთესო ევროპული პრაქტიკის დამკვიდრება და საქართველოში საჯარო სკოლებში მედიაციის განვითარების შესახებ კონცეპტუალურ ხედვებზე მსჯელობა. შეხვედრა ევროკავშირის მხარდაჭერით გაიმართა. ახალი უსაფრთხოების წესის თანახმად ჩვენი ამოცანაა შევიმუშაოთ სასკოლო მედიაციის კონცეფცია და წესი. ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ევროპული გამოცდილების გაზიარება და პრაქტიკაში დანერგვა. სკოლა არ არის ის ადგილი, სადაც მხოლოდ სასწავლო პროცესი ხორციელდება. სკოლა არის ერთგვარი თემი, საზოგადოება, სადაც ადამიანები ერთმანეთთან ურთიერთობენ. სკოლას აქვს თავისი წესები, ნორმები, ფასეულობები. მედიაცია არის საუკეთესო შესაძლებლობა, რომ პრობლემები კი არ წარმოიშვას, არამედ გადაიჭრას და მონაწილეები თავად ჩაერთნონ ამ პროცესში. ევროპაში ეს მიდგომა წარმატებით ხორციელდება. ეს ამცირებს სკოლებში სადისციპლინო სანქციების დაწესებას. ზაგრების დინამომ თბილისის საბურთალოს 3-0 საბურთალომ ჩემპიონთა ლიგის მეორე საკვალიფიკაციო ეტაპის განმეორებითი შეხვედრა ზაგრებში დინამოსთან წააგო და გათამაშებას გამოეთიშა. ევროთასებზე მომხდარი ინციდენტის გამო ზაგრების დინამო საბურთალოს ცარიელი ტრიბუნის წინაშე მასპინძლობდა. საბურთალო ევროპის ლიგაზე გადაერთობა, სადაც მესამე წრეში სომხურ ერევნის არარატ არმენიას შეხვდება. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში 2019 წლის კურსდამთავრებულთა გამოსაშვები ღონისძიება გაიმართა. 4 წლიანი სწავლება 3000-მდე სტუდენტმა დაასრულა. ღონისძიებაზე უნივერსიტეტის ფაკულტეტების დეკანები და აკადემიური წრეების წარმომადგენლები იმყოფებოდნენ. მათ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორთან ერთად ახალგაზრდებს სწავლის დასრულება მიულოცეს და წარმატებები უსურვეს. ასრაზე ნიკოლოზე, კაშია ბენერა, კაციაშვილი ანა, კაციტაძე ანა,
მე მინდა უთხრა მათ, რომ წარმატება უპირველესად ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, ბევრი მათგანი დაბრუნდება უნივერსიტეტში, მაგისტრატურა იქნება, ეს იქნება სადოქტორო პროგრამები, თუ არა, ნებისმიერ სიტუაციაში თესეუს კარი ყოველთვის ღია იქნება თავის კურსდამთავრებულებისთვის და ჩვენ ვართ ერთი ოჯახის წევრები, ჩვენ ყველანი ვართ უნივერსიტეტელი. არაერთი პრაქტიკული თუ თეორიული გამოცდილება მივიღე უნივერსიტეტში, გავიცანი ძალიან ბევრი საინტერესო და უბრალოდ კარგი ადამიანი, მყავდა არაჩვეულებრივი ლექტორები, რომლებმაც არა მარტო ჩემს პიროვნულ კარიერულ წისვლას შეუწყეს და პროფესიულს დასხელი, არამედ ჩემს პიროვნულ განვითარებაზეც ვთვლი, რომ დადებითი გავლენა იქონიეს. მომბე 12 საათზე ამით დასრულებული აქვს. მადლობთ ყურადღებისთვის. 3 საათზე დაგიბრუნდებით ახალი ამბებით, ასე რომ დროებით გემშვიდობებით.